საერთაშორისო საზოგადოება თბილისში მომხდარი სტიქიის გამო საქართველოს ხელისუფლებას სხვადასხვა სახის დახმარებას თავაზობს. ხელისუფლებამ და საგარეო უწყებამ სხვადასხვა ქვეყნის ლიდერებისა და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან სამძიმრის წერილები მიიღეს, სადაც ისინი ქვეყნისთვის დახმარების გამოყოფის სურვილსაც გამოხატავენ. ამ დროისთვის საგარეო საქმეთა სამინისტროში შექმნილია სპეციალური მონიტორინგის სამსახური, რომელიც იკვლევს რა ჰუმანიტარული და ფინანსური დახმარებაა საჭირო. საჭიროების შემთხვევაში კი უწყება დახმარებისთვის მეგობარ ქვეყნებს და ორგანიზაციებს მიმართავს. Ამ ტრაგედიამ Google-ი არ დატოვა ჩვენი მეგობარი ქვეყნები და ჩვენი მეზობლები. ჩვენ ვიღებთ სამძიმარს, ჩვენ ვიღებთ გამოხმაურებას ჩვენი პარტნიორი, ჩვენ მთელი საერთაშორისო საზოგადოებიდან თანადგომის სოლიდარობის მათ სამძიმარს დაღუპულთა ოჯახებს და მათ ასე ვთქვათ მზადყოფნას, რომ აღმოგვიჩინონ ის დახმარება, რა დახმარება დაჭირდება აი ამ სტიქიის შედეგად მიყენებულ ზარალს.